საქართველოში ევროკავშირის ელჩის პაველ ჰარჩინსკის განცხადებით ევროკავშირი ყურადღებით აკვირდება საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხალ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას. მისი თქმით, კონტაქტი აქვს სააკაშვილის ოჯახის წევრებთან, ამასთან როგორც ჰარჩინსკი ამბობს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაცული იყოს მიხალ სააკაშვილის უფლებები. ევროკავშირი ყურადღებით აკვირდება ყოფილი პრეზიდენტის სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას. ჩვენ გვაქვს კონტაქტი მის ოჯახთან, ასევე მისი უფლებების საკითხს ვაყენებთ საქართველოს ხელისუფლებასთან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სააკაშვილის უფლებები იყოს დაცული. რა თქმა უნდა, საქართველოს სასამართლოს საქმეა მის მომავალთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება. საქართველოში ევროკავშირის ელჩის პაველ ჰერჩინსკის განცხადებით 12 პრიორიტეტზე, რომელზეც საქართველოში მუშაობა მიმდინარეობს, საბოლოო შეფასებას ევროკავშირის წევრი ქვეყნები გააკეთებენ. ელჩის თქმით, იმედი აქვს, რომ წლის განმავლობაში დადებითი გადაწყვეტილება იქნება მიღებული საქართველოს ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე მომდევნო ნაბიჯებთან დაკავშირებით. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ საქართველო ძალიან სწრაფად იმოძრავებს ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე, თუმცა მოცდა საკმარისი არ არის. ქართველების შესასრულებელია საშინაო სამუშაო. როგორც ვიცით, საქართველომ მიიღო 12 პრიორიტეტი და მუშაობა მიმდინარეობს. ჩვენ შევაფასებთ პროგრესს, რომელიც იქნება მიღწეული. საბოლოო შეფასებას ევროკავშირის 27 წევრი ქვეყანა ერთხმად მიიღებს. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ წლის განმავლობაში დადებითი გადაწყვეტილება იქნება მიღებული.